გენიოსი ხარ აი რეფული ბიჭო ეხლა აღარ დაგიმა მოგიმა აი გავეხარა კიდურვალი არ უნდა ო ო ვიდი გემული კეთ მოატრიან 23 0 ლარი მაგან დაბალი მაღალი თავი მე ჩავიფიქრე გამოდია აბა რომელია გამოდი აა მაღალი თავი სამი არისო მე აქულ აღარ გადავიდე ე მეორე ნაირი ჯობია ძინა დეჩნები წავაგე 20-ზე მეტი მოგეთ მე შეძახავ ეს ფულა მითამაქია რაღაც მე 20-ზე იყო 4-ზე რომ მოგიბავ გედა ხელთო